საერთოში ამ თავარის ხაზე ბადა იაგობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. თავარი არხის გუნდი წარმოგვიდგინეთ. არ შეიძლება უკულტურობის ასეთი დონე და ხარისხი არჩევნონ ადამიანებმა. თაღლითები, რომლებსაც ქართველი ხალხი მალე მოიშორებს. ამერიკელი სენატორების უმძიმესი შეფასება ქართული ოცნების მისამართით. მნიშვნელოვანია კონცენტრირება იმაზე, რაც ასევე ახსენეს კუშინ მოსმენაზე, ეს არის ცვლილების შესაძლებლობა, სიახლე, რომელიც შეიძლება მოვიდეს 26-ში. დემოგრაფიული კრიზისი საქართველოში რა მიზეზით გადააჭარბა სიკვდილიანობამ შობადობას? საქართველოს ჭირმა სახელად ქართულმა უცნობა და ბიზნა ივანიშვილი. ქართველი ხალხი გვაქცია მილებად რეჟიმში ყოფ ერად. ქართული ოცნების პოლიტიკური განაჩენი სტრატეგიული მოკავშირეების მხრიდან ოლიგარქის ხელისუფლებამ საერთაშორისო პარტნიორებისთვის ლეგიტიმურობა ფაქტობრივად დაკარგა. ოფიციალური ვაშინგტონისთვის ივანიშვილის გუნდი გათანაბრებულია ავტორიტარულ მთავრობებთან და საქართველოს ხელისუფლებას თაღლითობად მოიხსენიებენ. ეს უმძიმესი შეფასება კობახიძის მთავრობამ გავლენიანი სენატორის ჯიმ რიშისგან დაიმსახურა. ამერიკის სენატში საქართველოს შესახებ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე მოსმენა გაიმართა. თაღლითებად წოდებული ქართული ოცნება კი ამერიკელმა კანონმდებლებმა კრემლთან დაახლოებასა და ტყუილშიც დაადანაშაულეს. სენატორმა ჯიმ შაჰინმა დაადასტურა ერთხელ უკვე ნათქვამი სიტყვები, რომ ქართული ოცნება სამოქალაქო სექტორის დაფინანსების შეწყვეტას მოითხოვდა. ამ უმძიმესმა კრიტიკამ ირაკლი კობახიძე კვლავ წყობიდან გამოიყვანა და პრემიერმა ისევ უარგუმენტო თავის მმართველობა და საპასუხო თავდასხმების სტრატეგია აირჩია. ჩვენი ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება თემით პირდაპირ ეთერში. კი, უნდა ითქვას ის, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დღეს კონგრესის ზედა პალატას სენატს დაუწუნა კულტურა და კულტურის დონე და ის საუბრობდა იმაზე, რომ მათი მხრიდან გაკეთებული განცხადებები ეს ყველაფერი არის ტყუილი. რეალურად კი რა არ მოეწონა ირაკლი კობახიძეს? საქართველოს პრემიერ-მინისტრს არ მოეწონა ის ძალიან მწვავე განცხადებები, ყოველგვარი დიპლომატიური შელომაზების გარეშე ნათქვამი ის თუ რაც ხდება დღეს საქართველოსში სტრატეგიულმა პარტნიორებიდან სენატიდან პირდაპირ უთხრეს ქართულ ოცნებას, ოლიგარქის პარტიას, რომ მათ იციან თუ ქვეყანას საქართველოში რა ხდება, როგორ არის რეპრესიები დემოკრატიაზე, როგორ ძალადობენ ხალხზე და ამომრჩეველზე და ამიტომაც თქვეს, რომ ისინი დააკვირდებიან 26 ოქტომბრის არჩევნებს, მონიტორინგი იქნება ძალიან ძლიერი, უპრეცედენტო სადამკვირვებლო მისიით იქნებიან წარმოდგენილები და ამასთან ერთად თქვეს ისიც, რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებით თუ საქართველოს ხელისუფლება იგივე კურს გააგრძელებს და ანტიდემოკრატიულ ქცევას არ შეიცვლის, მაშინ მათი მხრიდან იქნება ძალიან მწვავე რეაგირება კი რა თქმა უნდა იქნება სანქციების კუთხით და პირდაპირ იყო სენატორ კარდინისგან მოწოდება კონგრესის ორივე პალატის მიმართ, რომ ძალიან აქტიურად უნდა იმუშაონ მათ პერსონალურ სანქციებთან დაკავშირებით ყველა იმ პირის მიმართ, ვინც ქვეყანაში დემოკრატიას ძირს უთხრის. სენატორმა ჯიმ რიშმა კი ძალიან პირდაპირ დაუფარავად თქვა ის, რომ საქართველოს მოსახლეობამ უნდა გადაწყვიტოს არჩევნებზე თავისი მომავალი და ბედი, რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ისინი და ოლიგარქის პარტიას ისინი მოიხსენია როგორც თაღლითები. If what you say is true about the Georgian people and what they want, they're going to get an opportunity in October to throw the rascals out. თუ სიმართლეა ქართულ ხალხსა და მათ სურვილებზე რასაც ამბობთ, მაშინ მათ ოქტომბერში შესაძლებლობა ექნებათ, რომ თაღლითები მოაშორონ და საკუთარ ხელში აიღონ მომავალი. ეს სენატორი ჯიმ რიშია, სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომიდან ოქტომბრის გადამწყვეტი არჩევნების მნიშვნელობაზე ისაუბრა და ქართულ ხალხს მიმართა, რომ ევროპული მომავლის შანსი არ დაკარგონ. ოლიგარქი და მისი პარტია კი თაღლითებად მოიხსენია. საქართველოსი დემოკრატიის უკუსლაზე, რეპრესიებსა და რუსულ კანონზე სენატში იმსჯელეს. წარადგინეს სიძულვილის შემცველი ოცნების ის პროპაგანდისტული ბანერები, რომელსაც ივანიშვილის პარტია არასამთავრობოების წინააღმდეგ იყენებდა და ამით მათ დისკრედიტაციას ცდილობდა. დიპლომატიური შელამაზების გარეშე თქვეს ისიც, რომ პერსონალური სანქციები იქნება. I'm particularly concerned about our friends in Georgia. მე განსაკუთრებით შეშფოთებული ვარ საქართველოსში არსებული მდგომარეობით. მიუხედავად ევროკავშირის გაფრთხილებისა, რომ ეს კანონი გამოიწვევს საქართველოს ევროინტეგრაციის შეჩერებას, ამ ქვეყნის მთავრობა ჯიუტად მიყვება თავის გზას. მე და სენატორი შაჰინი ერთად ვიყავით საქართველოსში 2012 წელს, როდესაც ხელისუფლების პირველი მშვიდობიანი ცვლილება მოხდა თავისუფალი არჩევნების საშუალებით. ახლა რომ იმედგაცრუებულები და გაწმილებულები ვართ, რბილად ნათქვამია, უკუსლა უკან რუსული დათვისკენ. We have to be
more strategic. Უფრო სტრატეგიულად უნდა მიუდგედა ამ საკითხებს. ფიქრობ, კონგრესს მეტის გაკეთება შეუძლია სანქციების კუთხით. მკაფიოდ ვაცხადებთ, რომ არ შევეგუებით იმას, რაც საქართველოში ხდება და გადავდგამთ შესაბამის ნაბიჯებს. ამას უფრო მკაფიოდ განვაცხადებთ, როდესაც მივიღებთ კანონმდებლობას, რომლის ავტორები არიან სენატორი რიში და სენატორი შაჰინი. Strategiuli partnerobisgan es khisti ganchadebebi da oligarkhis partiis mkhileba Irakli Kobakhidzes ar moetsono da kongressis zeda palatas senats kulturis done dauzuna. Shemdeki rusul propagandistul stilshi tkva rom mat sitqobs fasi araqs. Ar sheizleba kulturobis aseti done da kharitsqi archonon adamianeba Amerikis kongressi. Tu ginda rom iqo migvertzvebeli damgvirebeli, mashin migvertzveba sertar unda archono. Khadrish ugimtkitsebs rom aris archonobis migvertzvebeli damgvirebeli Amerikis senat და თან ერთ-ერთ პოლიტიკურ სუბიექტს და კონკრეტულად მართულ ძალას უწოდებს ვიგინდარას, ხო? რა ფასი აქვს ამის შემდეგ მის რომელიმე განცხადებას? არავითარი ფასი არ აქვს. ოცნების პრემიერ-მინისტრს მოუწია გაეხსენებინა სენატორების ჯიმ რიშისა და ჯინ შაჰინის ვიზიტები საქართველოში. ორივე მათგანი 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებს პირადად დაკვირდებოდნენ და ხელისუფლების მშვიდობიან გადაბარებასა და დემოკრატიულ პროცესებს აქტიურად ადევნებდნენ თვალყურს. ივანიშვილმა მაშინ ორივე მათგანი სოლოლაკის შუშის სასახლეში მიიღო. თუმცა ახლა, როდესაც ოცნების ანტიდემოკრატიულ ქცევას, რუსული კანონის მიღებასა და საგარეო კურსის ცვლილებას მწვავედ აკრიტიკებენ, ოლიგარქისა და მისი პარტიისთვის სასურველი სტუმრები აღარ არიან. მეტიც, სენატორ ჯინ შაჰინს ირაკლი კობახიძესთან შეხვედრის დეტალების გასაჯაროება მოუწია. გაირკვა, რომ აგვისტოში ორპარტიული ვიზიტის დროს პრემიერ-მინისტრმა მათ პირობები წაუყენა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ოცნების მიმართ კრიტიკულად განწყობილი არასამთავრობოები აღარ დაეფინანსებინა. ამ მოთხოვნას ირაკლი კობახიძე უარყოფს, თუმცა სენატორ ჯინ შაჰინს იმის შეხსენებაც მოუწია, რომ მოლაპარაკებათა მაგიდასთან მისი ეს ფრაზები სხვა პირებმაც მოისმინეს. ჯინ შაჰინმა თქვა ტყუილი, მან თქვა ასეთი რამ, რომ თითქოს ჩვენ მოვითხოვეთ კრიტიკული არასამთავრობო ორგანიზაციების, ხელისუფლების მიმართ კრიტიკული არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსების შეწყვეტა, რაც არის წმინდა წყლის ტყუილი. The meeting that we had with the prime minister. როდესაც ჩვენ შევხვდით პრემიერ-მინისტრს, ჩვენ გამოთქვით შეშფოთება უცხოელი აგენტების შესახებ კანონის მიღების გამო. ჩვენ ასევე მოუწოდეთ მას, რომ გადაედგა ისეთი ნაბიჯები, რომლებიც ხელშეუწყობდა ქართველი ხალხის მისწრაფებების განხორციელებას და უზრუნველყოფდა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას. სამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ პრემიერ-მინისტრის ერთადერთი თხოვნა ჩვენს მიმართ იყო, რომ შეგვეწყვიტა საქართველოს ხელისუფლებისადმი კრიტიკული არასამთავრობოების დაფინანსება. მე ვიცი, რომ პრემიერ-მინისტრმა ეჭქვეშ დააყენა ჩვენი მონათხრობი ამ შეხვედრის შესახებ, მაგრამ ერთადერთი ადამიანი არ ვიყავი ოთახში. ყველამ გავიგეთ, რაც თქვა. სტრატეგიული პარტნიორების ყურადღება ახლა ოქტომბრის არჩევნებზეა გადატანილი. მათი განცხადებებიდან კარგად იკითხება, რომ ქვეყნის შიდა პოლიტიკურ პროცესებზე სრული ინფორმაცია აქვთ და ამბობენ, რომ არჩევნებს მონიტორინგს დამკვირვებელთა უპრეცედენტო რაოდენობა გაუწევს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ივანიშვილმაც და მისმა პარტიამაც ყველა მოატყუა და 26 ოქტომბერს უკვე ქართველი ხალხის შერია. 26 ოქტომბერს საქართველოს უნდა მოაშორეთ თაღლითები. ისინი, ვისაც არ ელაპარაკება ცივილიზებული მსოფლიო, და ისინი, ვინც აუბედურებენ ქართულ ხალხს. ეს ხალხი უნდა წავიდეს. ქართულ ხალხს აგულისყოფ, ეს მთავრობა უნდა წავიდეს, ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ. ჩვენ სხვა არჩევანი არ გვაქვს. ეს არის ჩვენი წინაპრების ანდერძი და ეს არის ჩვენი მომავალი თაობების სურვილი. მნიშვნელოვანია თავისუფალი სიტყვა საქართველოს სახელით ჟღერდებოდეს და ეს მოსმენა იყო კიდევ ერთი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ჩვენს ამერიკელ მეგობრებს ხაზი გაესვათ ამერიკის მზაობისთვის, რომ ეს ურთიერთობები აღდგეს. ჩვენ გვითხრეს, რომ 26 ოქტომბერს არის ჩვენი ბოლო შანსი გადავარჩინოთ ამ ქვეყნის ევროპული მომავალი. ჩვენ გვითხრეს, რომ ამ არჩევნებზე ქართულ ხალხს გვერდში დაუდგება ბოლომდე ამერიკის შეერთებული შტატები, გვითხრეს, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები ელოდებიან ამ არჩევნებს და არჩევანზე ქართული ხალხის მიერ ხელისუფლების შეცვლაზე გადის ამ ქვეყნის ზბედი და ამ ქვეყნის მომავალი. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი საქართველოსთან დაკავშირებით აქტიურად მუშაობს. ზედა პალატაში სენატორების ჯინ შაჰინისა და ჯიმ რიშის ინიციატივით ქართველი ხალხის მხარდამჭერი აქტია დარეგისტრირებული. დოკუმენტი პერსონალური სანქციების დაწესებას ითვალისწინებს ყველა იმპერიის მიმართ, ვინც პასუხისმგებელია საქართველოში რუსული კანონის მიღებაზე, კორუფციასა და ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევებზე.
Олигархис ხელისუფლება მახალი რეპრესიული იარაღი პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ უკვე ამოქმედა. Ფარულად მიღებული საკანონმდებლო ცვლილებებით ანტიკორუფციული სამსახურისთვის მინიჭებული განუსაზრელი უფლებებით მთავრობამ კრიტიკულად განწყობილი პირების ტერორი დაიწყო. Რუსული კანონის პარალელურად დამტკიცებული ცვლილებებით ოლიგარქის საპარლამენტო გუნდმა პრემიერს დაქვემდებარებულ უწყებას ყველა კონფიდენციალურ ინფორმაციაზე წვდომის უფლება მისცა, რაც დღემდე დაუშვებელი იყო. Ანტიკორუფციულ ბიუროს ყველა იმ პირის პირადი ინფორმაციის მოთხოვა შეუძლია ვისი სამოქალაქო პოზიცია და აქტივობა სახელისუფლებო კლანისთვის მიუღებელია. ნათია ტრაპაიძე გვირთდება ახლა პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობთ საუბარს. ნათია, რას გეგმავენ მოძრაობა აერჩი ევროპას დამფუძნებლები, რომელთა წინააღმდეგ ანტიკორუფციულმა ბიურომ უკვე აამოქმედა სადამსჯელო ღონისძიება? Მოძრაობა აირჩიეს ევროპას დამფუძნებლებმა. დღეს საქალაქო სასამართლოს 6 სექტემბრის გადაწყვეტილება ბრძანება უკვე გაასაჩივრეს სააპელაციო წესი და მათ სურთ, რომ მეორე ინსტანციამ გადაწყვეტილება მიიღოს ისე, რომ მოისმინოს მათი პოზიციები და შესაბამისად გაანალიზოს. თუმცა ჯერჯერობით უცნობია ეს ხდომა ჩაინიშნება თუ არა საერთოდ სააპელაციო სასამართლოში, რადგან საქალაქო სასამართლოს მოსამართლის თანაშემწემ, რომელმაც გამოსცა 6 სექტემბერს შესაბამისი ბრძანება და დაუკმაყოფილა ანტიკორუფციული ბიუროს საკუთარი შუამდგომლობა, თანაშემწემ მოძრაობა აირჩია ევროპას დამფუძნებლების იურისტს, განუცხადა, რომ ისინი საქმეში მხარე საერთოდ არ იყვნენ და შესაბამისად არ ჰქონდათ საქმის მასალების გაცნობის საშუალება და უფლება და ასევე მისივე განცხადებით გადაწყვეტილება საერთოდ არ გასაჩივრდებოდა. ეგ არის საქმის ნომერი და მაგ საქმეზე კოდი და პაროლი რომ მოგცეთ თუ არის ისწრება? საქმისთვის მინიჭებული კოდითა და პაროლით იმ მასალების ნახვა შეძლებენ, რომლითაც ანტიკორუფციული ბიურო მოძრაობა აირჩი ევროპას დამფუძნებლების პირად ინფორმაციას ითხოვს. პრემიერს დაქვემდებარებული ბიუროს შუამდგომლობა სასამართლომ 6 სექტემბერს განიხილა და იმავე დღეს დააკმაყოფილა. მოპასუხებად შეიძლება ჩვენ არ ვართ ნიშნული, მაგრამ ვის ინფორმაციასაც ითხოვენ, პრაქტიკულად მოგონ ყველა ადამიანი აქ არის. ავტონ ხატუნა აქ არის, კაშოპაია აქ არის. კი, ყველა აქ არის, ეს ინფორმაციაზეც ითხოვ. მოძრაობის თითქმის ყველა დამფუძნებელი საქალაქო სასამართლოში დღეს 6 სექტემბრის ბრძანების გასასაჩივრებლად მივიდა, რადგან ამბობენ, რომ მოსამართლემ საკუთარი გადაწყვეტილებით ანტიკორუფციულ ბიუროს უფლება მისცა მათი როგორც ფიზიკური პირების შესახებ კონფიდენციალური ინფორმაცია უკანონოდ მოიპოვოს. ბიურო, რომელსაც არ გამოუძიებია არცერთი ხმაურიანი საქმე საქართველოს ხელისუფლების მაღალ ჩინოს ნებზე, მიუხედავად არაერთი ინფორმაციისა, დღეს ხელისუფლების ხელში, ქართული ოცნების ხელში იქცა იარაღა საქართველოს მოქალაქეების ფიზიკური პირების სამოქალაქო ორგანიზაციების ტერორის. მოძრაობა აირჩია ევროპას დამფუძნებლები ამბობენ, რომ მოქალაქეების ტერორისტვის ანტიკორუფციულ ბიუროს სპეციალური საკანონმდებლო ბაზა შეუქმნეს. მაისში განხორციელებული ცვლილებით მოქალაქეთა პირადი და განსაკუთრებით კონფიდენციალური ინფორმაცია დაუცველი გახდა. ანტიკორუფციულ ბიუროს ყველა იმ პირზე შეუძლია მონიტორინგის დაწყება, ვისი სამოქალაქო აქტივობაც ხელისუფალისთვის მიუღებელია. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონში შეიტანეს იმგვარი ცვლილება, რომელიც ამ კანონს აქცევს რუსულ კანონზე უფრო მძლავრ ბერკეტად და ეს არის პირდაპირ შემიძლია გითხრათ ჩრდილო კორეული კანონი. საქართველო ამ კანონით მიემართება სრული გაფორმებული დიქტატურისკენ. არადა ეს კანონი მოძრაობა აირჩია ევროპას დამფუძნებლებს არ უნდა შეხებოდათ. იურისტების განმარტებით კანონში მკაფიოდ წერია, რომ ანტიკორუფციული ბიუროს ინტერესის სფეროში შესაძლოა მხოლოდ ის სუბიექტები მოექცნენ, ვისაც გაცხადებული საარჩევნო მიზანი აქვთ. ანუ საჯაროდ ამბობენ, რომ არჩევნების გზით ხელისუფლებაში მოსვლას გეგმავენ. არასოდეს აირჩია ევროპას, ისევე როგორც ფიზიკურ პირებს, არ გაუკეთებიათ განცხადება ხელისუფლებაში მოსვლასთან დაკავშირებით. და მე ვსვამ მარტივ კითხვას, რომს გაეკეთებინათ განცხადება? ეს ვიცით, რომ არის ეს არჩევნები არის პირველად საქართველოს ისტორიაში სრულად პროპორციული. რანაირად უნდა მიიღოს ფიზიკურმა პირმა სრულად პროპორციულ არჩევნებში მონაწილეობა? ხო წარმოუდგენელი რაღაცა. წარმოუდგენელია, მაგრამ ქართული ოცნების მიერ მაისში მიღებული ცვლილება შეიძლება ნებისმიერ შეგვეხოს. არ აქვს მნიშვნელობა ხელისუფლების წინააღმდეგ განცხადებას რა სოციუმში გავაკეთებთ. არ მისცეთ ხმა ამა თუ იმ პოლიტიკურ პარტიას. თუ ესეთი განცხადება ვინმემ გააკეთა და თუ ისე მახინჯურად განიმარტა სიტუაცია, როგორც ამ ეტაპზე ანტიკორუფციული ბიურო და საქალაქო სასამართლო
განმარტავს ამას, არ არის ეს გამორიცხული ცხადია. მოძრაობა აირჩია ევროპას დამფუძნებლების წინააღმდეგ დაწყებული მონიტორინგის მაგალითით, ამოქმედებული ცვლილებების სერიოზულ დარტყმას საბანკო სისტემას მიაღანებს, რადგან ანტიკორუფციული ბიურო ბანკებს ფიზიკური პირების კონფიდენციალურ ინფორმაციას თხოვს. პერსონალურ ინფორმაციას ითხოვენ, ჯერ კიდე ინფორმაციას, რომელიც, ესე იგი, სანამ ჩვენ ორგანიზაციას დავარსებდით, ანუ როგორც ფიზიკურ პირებს თხოვენ და ყველაზე პარადოქსი ის არის, რომ ითხოვენ დაახლოებით 9 თვის საბანკო ინფორმაციას, 9 თვის საბანკო ინფორმაციას, რაც დამერწმუნეთ, რომ საბოლოო ჯამში ქვეყნის ეკონომიკურ მდგრადობას და ყველაზე ძლიერ ინსტიტუტს, საფინანსო ინსტიტუტს უბრალოდ ჩამოშლის. სამი რაღაცის მიღწევა უნდა ამით ხელისუფლებას. შეგვაშინოს, მეორეა რომ გაგვაჩეროს და მესამე რომ გაგვაჩუმოს. მოძრაობა აიჩი ევროპას დამფუძნებლები ამბობენ, რომ ხელისუფლება ვერცერთ ამიზანს ვერ განახორციელებს, რადგან ისინი საკუთარი სამოქალაქო მისიის შესრულებაზე უარს არიტყვიან. და ინტერესების შემთხვევაში მარტივად დამტკიცება, რომ არა პოლიტიკური პარტია, არამედ აქტივისტები არიან, რომლებიც ამ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის იბრძვიან. ვინ არის შეშინებული ამ შემთხვევაში ჩვენ თუ ის კაცი, რავი, შუშის კოლბით რო დაათრევენ, აგეთი კი ქალაქ-ქალაქ, ხო? რაღაც ტყვია გაუმტარი კოლბით. ასე რომ რაც უფრო მეტი უსამართლობა იქნება, რაც უფრო აღია და აშკარა გახდება, რომ ანტიკორუფციული ბიურო სასამართლო ხელისუფლების ხელში არის დამსჯელი მექანიზმი, მით უფრო დაიჯერებს საზოგადოება იმას, თუ რა ტიპის რუსულ რეჟიმთან გვაქვს საქმე. ჩვენი ორგანიზაციისთვის პოლიტიკური პარტიის იარლიყის მოწებება არის სრულად წარმოუდგენელი, იმიტომ რომ 11 ივლისის შემდეგ, რაც ეს ორგანიზაცია დაფუძნდა, არაერთ სატელევიზიო ეთერში, რასაკვირველია, რომლის წარმოდგენა შეიძლება, ჟურნალისტების კითხვებზე ვაპირებს, თუ არა პოლიტიკურ პარტიად გარდაქმნას, თითოეულ ჩვენგანს აქვს ძალიან კაფიო გაცხადებული, რომ არ ვაპირებთ ჩვენ შევიქმნით სამოქალაქო აქტივიზმისთვის და ვიბრძვით დღემდე აი ამ ფარგლებში. ანტიკორუფციულ ბიუროს დღეს მოძრაობა აირჩია ევროპას დამფუძნებლებისთვის არ უპასუხია. პრემიერი კი კიდევ ერთხელ შეეცადა ჟურნალისტები არასწორი ინფორმაციის გაშუქებაში დავედანაშაულებინათ. ეს ცვლილებები ახლა არ შესულა კანონმდებლობაში 2012 წლამდე შევიდა და იქიდან მოყოლებული მოქმედებს. როგორც ჩანს, პრემიერ კობახიძეს უმრავლესობის წევრებმა არ უთხრეს, რომ კანონში პოლიტიკური გაერთიანების შესახებ ცვლილება 2024 წლის მაისის ბოლოსაც შევიდა. ანრი ოხანაშვილისა და სხვა დეპუტატების მომზადებულ დოკუმენტს კენჭი მესამე მოსმენით იმ დროს უყარეს, როცა საზოგადოება რუსული კანონის მიღებით გამოწვეულ პროტესტში იყო. თუმცა ირაკლი კობახიძეს დღეს მოძრაობის მიმართ საკუთარი დამოკიდებულება არ დაუმალავს. ეს ორგანიზაცია პირდაპირ აწარმოებს აგიტაციას იმისათვის, რომ ამ ორჩეულმა მხარი დაუჭიროს კოლექტიურ ნაცმოძრაობას 4 პარტიას. ანტიკორუფციულ ბიუროს ევალება გამოიკვლიოს ნებისმიერი ფაქტი, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს პარტიების არალეგალურ დაფინანსებას და აქ იკვეთება რეალურად არჩევნების არალეგალური დაფინანსების ნიშნები. ხელისუფლებას პოლიტიკური ველის გასუფთავება სურს, რისთვისაც ყველაფერს აკეთებს. მოძრაობა აირჩია ევროპას დამფუძნებლების შესაძლოა პირველები არიან, ვის ეს ემოქმედებისთვისაც ოცნების ხელისუფლება ანტიკორუფციულ ბიუროს და მის შემოწმებას იყენებს. თუმცა შესაძლოა სია უფრო გაიზარდოს. მიესალმები ჩვენს თანამოქმედ. კიდევ ერთი სასამართლო გადაწყვეტილება ისეთი, როგორიც ქართულ ოცნებას უნდა. სასამართლო კლანი კვლავ მართველი პარტიის ინტერესებში მოქმედებს. თბილისის სასამართლოს მოსამართლემ ზალაში დატოვა მთავარი არქისტვის დაკისრებული ჯარიმა. ფაქტობრივად მიღებულია პრეცედენტული გადაწყვეტილება და არ არის გამორიცხული პოლიტიკურმა პარტიებმა ამ გადაწყვეტილებაზე დაყრდნობით ქართული ოცნების მსგავს წინასაარჩევნო კამპანიას მიმართონ. ხელისუფლება აგრძელებს ეგრეთ წოდებული შავი პიარის გამოყენებას და მოითხოვს სარეკლამო რგოლების ეთერში განთავსებას. ჩვენი ჟურნალისტი ქეთაცი კიშვილი განაგზობს თემას პირდაპირ ეთერში. დიახ, პატა, ჯერ მარეგულირებამა კომისიამ, შემდეგ კი სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც მიმართულია მხოლოდ იმისთვის, რომ არათანაბარ პირობებში ჩააყენოს ქართული ოცნება და მისი ოპონენტები წინასაარჩევნო პერიოდში მარეგულირებელი კომისიას და სასამართლოს, რომ რა თქმა უნდა მართულ პარტიას არის დაქვემდებარებული, ეს ყველასთვის ისედაც ნათელი იყო, თუმცა ამ კონკრეტული გადაწყვეტილებით ფაქტია და ნათელია ის, თუ როგორი საარჩევნო კამპანია აირჩია ქართულმა ოცნებამ და როგორ აყავს ამ ყველაფერში ჩართული სახელმწიფო უწყებები და მათ შორის სამართლოც. ტელეკომპანიების კრიტიკული მედიის წარმომადგენლები, რომლებიც ჯერ მარეგულირებამა კომისიამ დააჯარიმა 5000 ლარით და მთავარი არხის შემთხვევაში უკვე სასამართლომაც მიიღო ეს გადაწყვეტილება, ამბობენ, რომ ყველანაირ სამართლებრივ გზას გამოიყენებენ და მიიყვანენ ბოლომდე ამ საქმეებს. იმედი, რა თქმა უნდა, არ აქვთ სასამართლოსი, თუმცა ამბობენ, რომ როგორც ქვეყნის შიგნით არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, რომლებიც აკურდებიან არჩევნებს, ასევე ქვეყნის გარეთ საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი кейсы
ნაკლები იქნება ეს კონკრეტული შემთხვევები, რასაც მაყურებელი რეპორტაჟში ნახავს, იმიტომ რომ ასეთი ორგანიზაციებისთვის მნიშვნელოვანი არა მხოლოდ საარჩევნო დღე 26 ოქტომბერი, არამედ წინასაარჩევნო პროცესის შეფასებაც. Am გადაწყვეტილებით მოსამართლე ნინო ენუქიძემ საშიში პრეცედენტი დაუშვა. Ამის შემდეგ ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას შეუძლია სარეკლამო კლიპში გამოიყენოს სიძულვილის ენა და მოახდინოს იმ ადამიანების დისკრედიტაცია, რომლებიც საარჩევნო სუბიექტები არ არიან. ჯერ კომუნიკაციების კომისიამ, შემდეგ კი სასამართლომ მიიღო უკანონო გადაწყვეტილება მხოლოდ იმიტომ, რომ ქართულ ოცნებას ასე უნდა და ასე სჭირდება. საქართველოს კორუმპირებული სასამართლო დაუჭერდა მხარს კომუნიკაციების კომისიას და ამ ჯარიმას დაადასტურებდა. არც აქვს მნიშვნელობა მოსამართლეს პრინციპში, ეს მოსამართლე იქნებოდა თუ სხვა სასამართლო, რადგან კოორდინირებულად მოქმედებს ხელისუფლებასთან, აუცილებლად მიიღებდნენ გადაწყვეტილებას კრიტიკული არხის წინააღმდეგ. კრიტიკულმა მედიამ დაიცვა კანონი, სადაც გარკვევით წერია, რომ ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას შეუძლია გამოიყენოს უფასო სარეკლამო დრო ან საკუთარი პიარისთვის, ან სხვა რეგისტრირებული საარჩევნო სუბიექტის გასაშავებლად. მაგრამ არ აქვს უფლება მოახდინოს ისეთი პირის თუ ორგანიზაციის დისკრედიტაცია, რომელიც ცესკოში სუბიექტად არ არის რეგისტრირებული. თავარმა არხმა ფორმულამ და ტევე-პირველმა ეთერში არ განათავსა ქართული ოცნების მიერ მომზადებული ვიდეო რგოლი, რომელიც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების გაშავებასა და მათ დისკრედიტაციაზე იყო ორიენტირებული. დაჟინებული მოთხოვნაა მაინც მარეგული კომისიიდან, რომ ეს კლიპები, რომელიც წარმოადგენს ქართული ოცნების წინასაარჩევნო რეკლამებს და პირდაპირ არის მიმართული კონკრეტული სუბიექტების მიმართ და წარმოადგენს სიძულვილი ენის კლასიკურ მაგალითს, მაინც განვითარდეს ეთერში. მათ მიმართ ხდება ამ ფორმით სიძულვილის და ძალადობის წაქეზება. ფორმულა, როგორც მაუწყებელი, ვალდებული არის, რომ შემოწმოს კანონთა შესაბამისობა და თუ აღმოაჩენს ხარვეს შესაბამისად, ამოიღოს ბადიდან ან არ გაუშვას თავის ეთერში. გამოდის, რომ კრიტიკულ მედიებს კანონის დაცვის გამო კანონდამღოვებად ცნობენ და ყველანაირი არგუმენტაციის გარეშე აიძულებენ მოსახლეობაში გავრცელონ ქართული ოცნების მიერ მომზადებული ის ვიდეო, რომელიც ადამიანის უფლებებს უხეშად არღვევს. ეს არის, ასე ვთქვათ, არაეთიკური რეკლამა, რომელიც აღვივებს შულს, აღვივებს მტრობას და მკვეთრად უარყოფითად განაწყობს საზოგადოებას. ყოველ შემთხვევაში ამის მცდელობა არის საზოგადოების კონკრეტული წევრების მიმართ, რომლებიც კიდევ ერთხელ არ წარმოადგენენ პოლიტიკურ პარტიებს და არ არიან პოლიტიკური სუბიექტები. ხელისუფლების ინტერესების გამტარებელი კომუნიკაციების კომისია წინასაარჩევნო პერიოდში სრულიად აბსურდულად მოქმედებს, მხოლოდ იმიტომ, რომ ქართულ ოცნებას სასათბურე პირობები შეუქმნას. კიდევ ერთი უპრეცედენტო გადაწყვეტილებით ბექაურის უწყებამ მთავარი არხი, ფორმულა, ტევე პირველი და საზოგადოებრივი მაუწყებელი კანონდამღოვებად ცნო, მხოლოდ იმიტომ, რომ ტელევიზიებმა კომისიისვე გამოგზავნილი გზამკვლევით ისარგებლეს და ეთერში გაუშვეს იმ საარჩევნო სუბიექტების რეკლამა, რომელთა ჩამონათვალი თავად კომისია მოამზადა. უშინდელი გადაწყვეტილებით მან თქვა, რომ ეს რეკლამები არ უნდა გავიდეს ეთერში, რადგან ეს სუბიექტები, საარჩევნო სუბიექტები, რომლებიც რეგისტრირებული არიან, თურმე სხვა საარჩევნო სუბიექტების სააგიტაციო მიზნით ავრცელებენ საარჩევნო რეკლამას. ახა ბექაურის, ვახტანგ აბაშიძეს და კიდევის მომდევნო სხვა წევრებიც არიან ცენზურის სათავეში და ბიძინა ივანიშვილის დავალებების შემსრულებლები. ბოლო ერთკვირაში კომუნიკაციების კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილებებით დასტურდება, რომ მაშინ, როდესაც საქმე ქართული ოცნების ინტერესებს ეხება, აღარც კანონი არსებობს და აღარც რეგულაციები. განუსაზღვრელად მინიჭებული უფლებების გამო სხვებსაც აიძულებენ, რომ კანონი დაარღვიონ. ეს ყველაფერი როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის გარეთ ნათელს ხდის, როგორი არათანაბარი პირობებია წინასაარჩევნო პერიოდში და როგორ იყენებს ხელისუფლებაში მყოფი პარტია სახელმწიფო რესურსს. საზეიმო მიღება და სახალხო ზეიმი პრეზიდენტმა ორბელიანების რეზიდენციაში ოლიმპიელებსა და პარალიმპიელებს უმასპინძლა. მიუხედავად იმისა, რომ დაჯილდოების ცერემონიაზე მიწვეული იყო ხელისუფლება, ოცნების მთავრობამ ღონისძიებას ბოიკოტი გამოუცხადა და ორბელიანების სასახლეში ქართული ოცნების არც ერთი ლიდერი არ მისულა. ივანიშვილის გუნდმა გუშინ ცალკე მიღება გამართა პარალიმპიელებისთვის და მანამდე კი ოლიმპიური ნაკრებისთვის. რა ხდებოდა დღეს ორბელიანების სასახლეში და რა ვითარებაში ჩაიარა დაჯილდოების ცერემონია, მამის შესახებ ნატალი ჯახუტაშვილი საუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება.
დაჯილდოების ცერემონიალი უკვე დასრულებულია. ცოტა ხნის წინ საქართველოს პრეზიდენტმა საომე ზურაბიშვილმა პირადად გადასცა სახელმწიფო ჯილდოები. თბილისში დაბრუნებულ სპორტსმენებს დღეს ოფიციალურად დაჯილდოვდნენ ოლიმპიელები და პარალიმპიელები. მართლაც ეს იყო სახალხო ზეიმი და თავის სიტყვაში საომე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ სპორტი არის ის, რაც გვაერთიანებს და თითოეულ მოქალაქეს უნდა უხაროდეს ქართველი სპორტსმენების წარმატება და მისი თქმით დღეს აქ უნდა მდგარიყო ყველა განსხვავებული შეხედულებების მიუხედავად, თუმცა ქართულმა ოცნებამ პროტესტი გამოუცხადა. ამ სახალხო დღესასწაულს ხელისუფლების წარმომადგენლები ამ ღონისძიებაზე არ მოვიდნენ, მიუხედავად იმისა, რომ ისინი იყვნენ დაპატიჟებულები, მათ შორის ირაკლი კობახიძესაც მოუვიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის მოწვევა პირადად პრეზიდენტისგან. თუმცა ქართულმა ოცნებამ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ დაჯილდოებულებს შორის არიან ქართული ოცნების ის მეშვიდე ნომერი ლაშა ტალახაძე, ასევე ქართული ოცნების ის მეათე ნომერი გენო პეტრიაშვილი და ბიძინა ივანიშვილის გუნდის აქტიური მხარდამჭერი ლაშა ბექაური. ამ ცერემონიალის დასრულების შემდეგ ბუნებრივია ჩვენ მათ დავუსვით კითხვები, თუ რას ფიქრობენ ისინი საქართველოს პრეზიდენტის პოლიტიკაზე და ფიქრობენ თუ არა, რომ უხერხულია ის ფაქტი, რომ ქართული ოცნება ასეთ მნიშვნელოვან დღეს ამ სახალხო შეკრებაზე აქ არ მოვიდა. ლაშა ტალახაძე მაგალითად გვითხრა, რომ ის პარტიის შეხედულებებს საომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით არ იზიარებს და პირდაპირ განაცხადა, რომ ის არ თვლის, რომ საქართველოს პრეზიდენტი არის მოღალატე, თუმცა როგორც თავად ამბობდა, პასუხისმგებლობას ვერ აიღებს მისი თანაგუნდელების ქმედებებზე. ლაშა ბექაურმა კი განაცხადა, რომ ის ემიჯნება საქართველოს პრეზიდენტს, თუმცა დღეს აქ მაინც ვიხილეთ ის. თქვენ სპორტსმენებო, გამარჯვებულებო თუ მონაწილეებო, ერთნაირად გღებულობთ დღეს თქვენი ქვეყნის მოსახლეობა. თქვენ არამხოლოდ დაიმსახურეთ მედლები, ჯილდოები და პრემიები, თქვენ მიიღეთ ბევრად მეტი, ბევრად ძვირფასი, ბევრად მარადიული, ისეთი რამ, რაც ვერაფერში ვერ უნდა იცვლებოდეს, და ეს არის ხალხის სიყვარული. ერთობა იმაშიც გამოჩნდა, როცა ჩვენმა ოლიმპიელებმა და პარალიმპიელებმა გვაჩვენეს, რომ გამარჯვება არ არის ფიზიკური შესაძლებლობების საზღვრებში მოქცეული. დღეს ამიტომ მინდოდა ერთობლივად გვეზეიმა მათი გამარჯვება, მინდა სულით და გულით ყველას მოგილოცოთ და მოულოცო აქ შეკრებილ საზოგადოებას. საქართველოს შეუძლია იამაყოს თავისი მიღწევებით ოლიმპიურ და პარალიმპიურ თამაშებზე. 16 მედალი 3 მილიონ ნახევრიანი საქართველოსთვის საოცარი შედეგია და მე იმედი მაქვს, რომ საქართველოსთან ერთად ყველას ვიმუშავებთ ტოლერანტობაზე, ინკლუზიურობასა და პატივის თემაზე, როგორც ამას ვაკეთებდი წლების განმავლობაში. მე ვთვლიოთ, გამადელი ხელისუფლება და პრეზიდენტი არის ხალხის სამსახურში. ეს შეიძლება უხეშად გამოვიდეს, მაგრამ მოვალეობაც კი არის, რომ შესაძლოა ჩვენი ქვეყნის წარმომადგენელი აღწევს დიდ წარმატებას სოფლის ასპარეზზე და გადასცე და მადლობა ქალბატო პრეზიდენტს ამ ჯილდოსთვის. ნამდვილად დასაფასებელი არის ჩვენი ქვეყნის თითოეულ ჩვენგანის სპორტსმენების ქვედა და იმ ადამიანებს, რომ ის მიიღეთ ეს ჯილდოები. ვერცხლის მოღალატეს მე არ მიწოდებია და არც არავის არ უწოდებ და ეს თვითონ მათ მოკითხე, ვინც უწოდებს ქალბატო. ჩვენი თანამდებები უწოდებენ მოღალატეს და არ მოგვიწევენ. მე არ ვარ კომპეტენტური იმას უშემეკითხებით. მე ისიც ვიცი, რომ ოლიმპიელები დაჯილდოვაზეც იყო ქალბატონი პრეზიდენტი მოწვეული, მაგრამ არ მომწადა, მაგრამ ეს პირადად თუ არ უცხენია, ეს თვითონ პრემიერმის მოუკითხო თუ რის გამო არ მოვიდა. დარწმუნებულობა, რომ მას გარკვეული მიზეზები ქონდა, მე აქ ვარ და ჩემი ჯილდო რას მექონდა და ჩავიბარე. ასე რომ მინდა ყველა წარმატებები უსურვო და დარწმუნებულობა, რომ ყველა ერთად გადავდგავთ დინამიჟა შევათ ევროპაში. მე ვარ ამ ჯილდოს საკმოსული და ეს ჯილდო არის ჩემი ხალხისთვის, კიდევ ერთხელ ვიტყვი და პოლიტიკაზე სასაუბრო მართლა არ მოსურვა აქ, მაგრამ რაღაც შეეხე გეტყვი, რომ მე პირადად პრეზიდენტის პოლიტიკურ პოზიციას ვემიჟნების სრულია და ჩემთვის მიუღებელიც არის და მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ თვლი, რომ ჩემ სამშობლოს უნდა ყავდეს ღირსეული ქრისტიანი და ქართველი ხალხის ინტერესების მატარებელი პრეზიდენტი. თავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე ჩვენ ვკითხეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, რატომ არ სცემს პატივს ქართული ოცნება პრეზიდენტის ინსტიტუტს, რაზეც ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ თავად საომე ზურაბიშვილი არ სცემს პატივს თითქოს მთავრობის ინსტიტუტს, არა და საომე ზურაბიშვილმა დღევანდელ ღონისძიებაზე მოიწვია აბსოლუტურად ყველა წარმომადგენელი ქართული ოცნებიდან, მათ შორის პერსონალურად ირაკლი კობახიძეც.
გითხულობთ, რატომ არსებობს სალომე ზურაბიშვილი მთავრობის ინსტიტუტს პატივს? რატომ არსებობს? დაპატიჟებული ხართ. არა, ერთ წუთით. მოგიწვიეთ ამ ცერემონიაზე. ჩვენ მივიწვიეთ სალომე ზურაბიშვილი ღონისძიებაზე, როცა დავხვდით ჩვენს ოლიმპიელებს და იქ მოსვლაზე მან თქვა უარი. თქვენ რატო არ დაუსვით მას კითხვა, რატომ არსა სალომე ზურაბიშვილმა პატივი საქართველოს მთავრობის ინსტიტუტს? საქართველოს მთავრობა არის მთავარი ინსტიტუტი, ვინც აღასრულებს პოლიტიკას ამ ქვეყანაში. რატომ არ დაუსვით ეს კითხვა სალომე ზურაბიშვილს? იმიტომ რომ გააკეთა თავად განმარტება ამასთან დაკავშირებით, რომ მთავრობა წინასწარ იყო საქმის კურსში, რომ მე ვაპირებდი ამ ღონისძიების გამართვას და თარიღიც იცოდა ამის შესახებ პრემიერ-მინისტრს. განმარტება ეს არისო. მას უნდა რომ კინკლაობაში შეგვიყვანოს. ჩვენ არ შევყვებით სალომე ზურაბიშვილს კინკლაობაში. არ გვაინტერესებს საერთოდ ამაზე დროის დახარჯვა სამრაპირებ. მომდინარე იქიდან, რომ მან პატივი არცა მთავრობის ინსტიტუტს და არ მოვიდა შესაბამის ღონისძიებაზე, ნუ იქ მისვლა ჩვენი მხრიდან არ იქნება სწორი. ქვეყნის მთავარსარდალმა დღეს ჯამში დააჯილდოვა ასეთი სპორტსმენი, ექიმი და მწვრთნელი. ეს იყო ღია ღონისძიება, ნებისმიერ მოქალაქეს შეეძლო დღეს აქ მოსვლა, თუმცა ამ მნიშვნელოვან დღეს ქართველ სპორტსმენებთან ერთად არ იმყოფებოდა ქართული ოცნება. ნატალი, გმადლობთ. ნატალი ჯახუთაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ძიმე დემოგრაფიული კრიზისი საქართველოში. სტატისტიკა ადასტურებს, რომ ქვეყანაში მიგრაციის უდიდეს მასშტაბებთან ერთად უკიდურესად შემცირდა შობადობაც. ბოლო წლებში ვითარება კრიტიკული გახდა სიკვდილიანობის განსაკუთრებული ზრდის შედეგადაც. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ ასეთი დემოგრაფიული ვითარება პირველ რიგში ხელისუფლების არასწორ პოლიტიკას უკავშირდება. საქართველოს მოქალაქეები ანტოვებენ ქვეყანას, ან უარს ამბობენ გამრავლებაზე, რის გამოც ქვეყნის მოსახლეობა სწრაფად ბერდება. საქართველოს მოსახლეობა ისევ მცირდება. ქვეყნის დემოგრაფიული მონაცემები უკვე ძალიან საგანგაშოა. საქსტატის ბოლო ცნობით 2024 წლის იანვარ-ივნისში ქვეყანაში სულ 18.633 ბავშვი დაიბადა, 22.265 ადამიანი კი დაიღუპა. სიკვდილიანობა შობადობას აჭარბებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ერი ბერდება. ამას კი თავისი მიზეზები აქვს. საქართველოს ჭირმა სახელად ქართულმა უცნება და ბიძინა ივანიშვილმა. ქართველი ხალხი გვაქცია მილებად რეჟიმში მყოფ ერად. ერად, რომელიც ნელ-ნელა ქრება. და ან დაბალი დემოგრაფიული მონაცემების გამო იკლებს, ან ემიგრაციის გამო საქართველოდან გადის საზღვარგარეთ და ქრება, როგორც კონცენტრირებული ეთნოსი კონკრეტულ ქვეყანაში. მეგობრებო, ეს არის ეროვნული ტრაგედია. მხოლოდ 2023 წელს ემიგრაციაში საქართველოს 170.480 მოქალაქე წავიდა. სტატისტიკით დასტურდება ისიც, რომ ქვეყანას მოქალაქეები მთელი ოჯახებით მცირეწლოვან შვილებთან ერთად ტოვებენ. მხოლოდ 2022 წელს ქვეყანას სამუდამოდ 14 წლამდე ასაკის 10.000-მა ბავშვმა დატოვა. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი არის სწორედ რეპროდუქტიულ ასაკში დიდი მიგრაცია ქვეყნიდან გასულ ზოგადად მოქალაქეების, რაც ძალიან მწვავე პრობლემა დგას საქართველოში. იმდენად და მწვავე, რომ უბრალოდ შევადაროთ, დევნილობის დროს ოკუპირებული ტერიტორიიდან ჩვენ ყავდა 300.000-ზე ოდნავ მეტი, ასე ვთქვათ, დევნილი. ამ მიგრაციის გზით ჩვენ დავკარგეთ რეალურად 800.000, ასე ვთქვათ, მოქალაქე გავიდა ქვეყნიდან და ისინი ჯერჯერობით არ ფიქრობენ, რომ უკან დაუბრუნდნენ თავიანთ სამშობლოს. ძირითადად ვინც ქვეყნიდან მიდის არის ახალგაზრდა რეპროდუქტიული ასაკისებად მოქალაქეები, ლოგიკურია ის თავისთავად დაეტყობა უკვე შობადობის ნაწილსაც. მიზეზი, როგორც წესი, ეკონომიკური სიდუხჭირეა, მაგრამ ქვეყნის დატოვების მთავარი მოტივაცია ხშირად მხოლოდ უკეთესი ეკონომიკური პირობები არ არის. თავსახად ჩვენი საქმეების 90% არის პოლიტიკური დევნის შემთხვევები. მეორე მიზეზი არის იდენტობის საკითხები. ეკონომიკური ფაქტორი ახლავს ხოლმე, მაგრამ ეს არ არის წამყვანი ფაქტორი, რის გამოც ადამიანები შემოდიან თავშესაფრის მოთხოვნით. ანა აბაშიძეს საზოგადოება როგორც უფლება დამცველს იცნობს. ანა ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს და საქართველოს იმ მოქალაქეებს ეხმარება, ვინც თავშესაფარს ითხოვს. მასთან ვრცელი ინტერვიუ რადიო თავისუფლებამ ჩაწერა. იურისტი ახლა სამშობლოდან დევნილი პირების თითქმის ყველა кейსს იცნობს. ამას წინათ მოსამართლე კითხულობდა, რომ შენ რო საუბრობ რომ აი ქვეყანაში უკან ჩასვლა რთულიაო. ამის მოკიცებულება რა გაქვსო? ადამიანი პასუხობს, რომ ამის მოკიცებულება იმაზე დიდი არაფერი არაო, რაც ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა რამდენიმე დღის წინ. აჩვენეს ამ ადამიანებს საუბრები, რომ ისინი ჩვენ 21 საუკუნეში ჩვენს ქვეყანაში
Aram Shobak vin martveli gundi, meore oponents, agzalvit emukreba, da? Ratkma onda tan mrtskhvenia folme, amaze laparakro mitsevs, imito rom es samartskhvino ambavia. Realoba asetsia, kartuli ochneba ar uarqobs rom kveqanashi demografiuli problemebia. Am sakitkhis gadasaqrelad tsina premierma mravalshviliani ojakhebistvis damatebiti puladi dakhmareba daanonsa. Magram es dapirebats tqvili aghmochnda. Sheudzlebelia kartulma ochnebam amkhiv rame kmediti gaaketos, ratgan am problemebis mtavari gamomtsobis tsoret tavada. Am vitarebashi gagzeleba sigharibis frustratsiis uimedobis ბედნიერების გარეშე ცხოვრების, ანუ უბედურების და უბედურებისგან გაქცევის მოდუსის არის კატასტროფა ჩვენი ქვეყნისთვის. 26 ოქტომბერს ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი ოჯახების გაერთიანების სასარგებლოდ. შობადობის მიერ სიკვდილიანობის დამარცხების სასარგებლოდ. ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი ბედნიერების ევროპის უსაფრთხოების და წარმატებული ცხოვრების სასარგებლოდ. სტატისტიკა უტყუარია, ქვეყანა იცლება, ნიჰილიზმი, უპერსპექტივობა და ახლა უკვე ოფიციალურად გამოცხადებული დევნაა ის მთავარი მიზეზები, რის გამოც ხალხი ამ ქვეყნიდან ოჯახებით გარბის. ამ პრობლემის გადაჭრა ამ მოცემულობით შეუძლებელია, რადგან ქართულ ოცნებას უბრალოდ ასე უფრო მეტად აწყობს. გასაიდუმლოვებული ოკუპაცია, რატომ მალავს ქართული ოცნება ორდერიზაციის ახალ ფაქტებს.